დღეს 27 ივნისს 16 საათზე ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმში დისკუსია გაიმართება თემაზე ადამიანის უფლებები ტრადიციულ საზოგადოებაში. ეს ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის დისკუსიათა ციკლის გაგრძელება. დღევანდელ შეხვედრაზე ტრადიციული საზოგადოების ღირებულებებსა და ადამიანის უფლებათა დაცვაზე ისაუბრებენ. Უფრო ვრცლად დღეს განსახილველი საკითხებისა და მისი მნიშვნელობის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ რუსუდან ტუშური, UNDP ადამიანის უფლებები ყველასთვის პროექტის მენეჯერი და ნინი სანადირაძე თბილისის მუზეუმის გაერთიანების ხელმძღვანელი. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოგზენებისთვის. Რა იგეგმება დღეს უფრო დეტალურად რომ გითხრათ რა ტიპის დისკუსია გაიმართება? Მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ღონისებით და ინტერესებისთვის. Gairos განვითარების პროგრამა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ევროკავშირთან და ილია ჭავჭავაძის მუზეუმთან ერთად ახორციელებს ერთწლიან პროექტს, რომლის მიზანია ვისაუბროთ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებზე. საუბრები უფლებებსა და თავისუფლებებზე, ეს არის დისკუსიათა ციკლი, რომლის ამოსავალი წერტილი არის სამი ძირითადი საკითხი. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენთვის იყო, რომ ყურადღება მიგვექცია, ეს იყო საუბრები ადამიანის ისეთ აქტუალურ საკითხებზე, რომლებიც საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი, საზოგადოების კეთილდღეობაზე ახდენს გავლენას, თუმცა არ არის დისკურსში აქტიურად განხილული. Საზოგადოება არ საუბრობს ამ საკითხებზე, არ არის საკმარისი ცოდნა ერთი მხრივ სახელმწიფოს მხრივ და მეორე მხრივ თვითონ საზოგადოებასაც არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. მეორე და მნიშვნელოვანი ჩვენთვის რაც იყო, ეს იყო საუბარი გახსნილი გულწრფელი საუბარი ადამიანის უფლებებზე, რომელიც დაცლილია პოლიტიკური ეს ვთქვათ პერსპექტივიდან და არამედ გვინდოდა რომ შეგვექმნა ისეთი სივრცე, სადაც ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი საკითხები ხების შინაარსობრივი განხილვა მოხდებოდა ძალიან გულწრფელად, ღიად და ამომწურავად. სწორედ ამიტომ დავიწყეთ მუზეუმთან თანამშრომლობა, ილია ჭავჭავაძის მუზეუმთან თანამშრომლობა, რადგან ეს სივრცე განსაკუთრებულ პასუხისგებლობას გვაკისრებდა როგორც ორგანიზაციას, როგორც ორგანიზატორებს, რომ საუბრები ყოფილიყო ნამდვილად ქვეყნის მომავალზე ორიენტირებული, რომელიც საზოგადოების დემოკრატიულ განვითარებას შეუწყობდა ხელს. მინდა ესწრება დღევანდელ შეხვედრას, ვინ არიან დისკუსიის მთავარი მონაწილეები? კი ბეტონო, ეს არის ძალიან ღია სივრცე, სადაც ყველას შეუძლია მონაწილეობის მიღება. ჩვენი განსაკუთრებული სპიკერები ყავს, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობთ, ბატონი გიგაზედანია იქნება დღევანდელი მთავარი სპიკერი, რაც შეიძლება შეეხება დამსწრე საზოგადოებას, ეს არის თავისუფალი ნებისმიერი საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის, თუმცა დამატებით ყავს სკოლის მოსწავლეები რეგიონებიდან. ყველა დისკუსიაზე ყავდა ასეთი სტუმრები, დღეს ყავს ახალქალაქიდან და ყვარლიდან და ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენმა ზოგიერთმა მონაწილემ ქართულიც კი არიცის. სომხური ენოვანი ახალგაზრდები არიან, თუმცა მათთვისაც თარგმანი უზრუნველყოფილია იმისთვის, რომ თანაბრად შეძლონ მონაწილეობა მიიღონ ასეთ დისკუსიაში და სწორედ ეს ახალგაზრდები არიან ისინი, რომლებიც ყველაზე მწვავე კითხვებს უსვამენ ხოლმე ჩვენ სპიკერებს სხვადასხვა დისკუსიის დროს. ხომ არ აქვთ მათ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითი ვალდებულება, რომ ის თემები, რასაც დღეს მოისმენენ, თავიანთ თანატოლებში გაავრცელონ და ალბათ რეალურად ერთ-ერთი მიზეზი მათი მონაწილეობის ესეც შეიძლება იყოს? მართალი ბრძანდებით, ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ახალგაზრდებმა ისაუბრონ ერთმანეთში, გაუზიარონ ერთმანეთს გამოცდილება ადამიანის უფლებებისთან დაკავშირებული ასეთი ღონისძიებების შესახებ და ჩვენი ელჩები იყვნენ ადგილზე შესაბამის სკოლებში, როდესაც მეგობრებთან ამ გამოცდილებას გააზიარებენ. თუმცა იმასაც ვფიქრობთ, რომ მარტო თბილისში კი არ უნდა იყოს ესეთი საუბრები, ასეთი დისკუსიის სივრცე, არამედ რეგიონებშიც გქონდეს შეხვედრები იმისთვის, რომ ახალგაზრდების აზრი, ახალგაზრდების მოსაზრება რეგიონებშიც მოვისმინოთ. მადლობა ნინისთან მინდა გადავიდე კითხვით. რუსუდანმა უკვე აღნიშნა და არ არის ეს შემთხვევითი, რომ ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი შეირჩა სწორედ ასეთი საუბრებისთვის. რამდენად დიდი დატვირთვა აქვს ამ მუზეუმს მსგავსი ტიპის შეხვედრებისთვის? პირველ რიგში დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ ესეთი დიდი ღონისძიების და ესეთი დიდი პროექტის პარტნიორები. ეს შეიძლება ითქვას სიმბოლურიცაა, თუმცა ესეთი
მიზან მიმართულიც არის თბილისის მუზეუმების გაერთიანების ერთ-ერთი მთავარი ამოცანაც არის საზოგადოებრივი ჩართულობა და თითოეული მემორირებული მუზეუმი იყოს აი ეს ხიდი რომელიც დღევანდელობასა და წარსულს შორის თანაბრად და თამამად იქნება შუამავალი ნებისმიერ აქტუალურ საკითხზე. როგორ ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმი ამ კითხვაზე უკვე სახელი პასუხობს რადგან 19 საუკუნე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი საქართველოს სახელმწიფოებრივი მშენებლობისთვის, სადაც გაზეთი ივერია ილია ჭავჭავაძისა და მისი თანამედროვეების სხვადასხვა აქტუალური საკითხების გაშუქებით გამოირჩევა, სადაც ადამიანის ისეთ უფლებებზეა საუბარი, რომელიც დღემდე ძალიან აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში, მათ შორის მედია თავისუფლებაზე, გარემოს დაცვასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ძალიან ბევრ თემაზე. ამიტომ ილია ჭავჭავაძის როლი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებების საკითხში, განსაკუთრებით ის მუზეუმი, რომელიც განახლებული მუზეუმია და ძალიან თამამად გამოხატავს სახელმწიფოებრივ მიდგომას 19 საუკუნისთვის. მე-19 საუკუნე და დღეს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მუზეუმს მემკვიდრეობით ერგო, მათ შორის ხუჩაბათობის საღამოებთან დაკავშირებით, მუზეუმი უნდა იყოს ღია, როგორც იყო ეს სახლი, ტრადიციული სახლი, რომელიც სახელმწიფოებრივ თემებით ცხოვრობდა ილია ჭავჭავაძის იმ სახლში ცხოვრების დროსაც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ის თემები, ის საკითხები, რომელზეც ამ სახლში ვსაუბრობთ ხოლმე. შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ პარტნიორულ პროექტებზე, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ევროპული ღირებულებების, იმ ფუნდამენტური ღირებულებების გავრცელება და გავრცელებაში მონაწილეობა, ხელშეწყობა, რომელიც ნებისმიერ სახელმწიფოს, თანამედროვე სახელმწიფოს მთავარ საფუძველს წარმოადგენს, ეს არის მოქალაქე და ადამიანი. Თუ იგეგმება მუზეუმის მხრიდან წარსულის გახსენება, ასე ვთქვათ, დღევანდელი დისკუსიის ფარგლებში? ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე, გარდა იმისა, რა თვაში ერთხელ ჩვენთვის მართლაც დიდი პატივია უმასპინძლოთ პროექტს, რომელსაც გაერო და UNDP აფინანსებს ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, ასევე ჩვენ თვეში ერთხელ ხუჩაბათობის ფარგლებში უმასპინძლოთ ხოლმე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და მუზეუმში მოსულ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სხვადასხვა ინტერაქციული მეთოდით, იქნება ეს აუდიო კიდები, იქნება გამოფენები, იქნება სხვადასხვა ტიპის შესაძლებლობები და სხვადასხვა ტიპის შესაძლებლობებისთვისაც, შესაძლებლობის ადამიანებისთვისაც გვაქვს სხვადასხვა აქტუალური საკითხები, რომელსაც შეუძლია გაეცნოს, მათ შორის 19 საუკუნის კონტექსში და ილია ჭავჭავაძესთან და ეპოქასთან მიმართებაში. მადლობა დიდი, რუსუდან, თქვენთან გადმოვალ. ისევ კითხვით, ძალიან ვრცელი თემა ადამიანის უფლებები და ძალიან რთულია ამ დროში ჩავეტიოთ, თუმცა მაინც მინდა გკითხოთ, რა არის ის ძირითადი გამოწვევები დღეს საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და ზოგადად ცნობიერება რამდენად მაღალია საზოგადოებაში ამ უფლებებთან დაკავშირებით? ამ ღონისძიების ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს არის, რომ გაიზარდოს ცნობიერება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. როდესაც ადამიანის უფლებებზე ჩვენ საუბრობთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის გავიაზროთ, როგორ მუშაობთ და როგორ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე. ადამიანის უფლებებს ყავს ორი ძირითადი ჯგუფი ადამიანები, რომელთა ვალდებულებაც არის ადამიანის უფლებების დაცვა და ადამიანები, რომელთა ვალდებულებაც არის, რომელთა უფლება არის ეს ადამიანის უფლებების მატარებლები, როგორც ჩვენ მას ვეძახით. როდესაც საუბრობთ, ანუ უფლებების მატარებლებზე, მათი ცოდნა იზრდება, რა თქმა უნდა, და ისინი მზად არიან, რომ მოითხოვონ თავიანთი უფლებების დაცვა უფრო და უფრო მეტად. მზად არიან ისაუბრონ საკუთარ უფლებებზე და უფრო ტოლერანტულები არიან სხვა უფლებებს, სხვა პირთა უფლებების დაცვის მიმართაც, ანუ უფრო შემწყნარებლები არიან, უფრო მეტად მზად არიან ხმა მოიღონ სხვის უფლების დასაცავად, ვინაიდან ადამიანის უფლებები, როგორც მოგეხსენებათ, არის უნივერსალური. თავარი პრინციპი არის თანასწორობა, ღირსება და ურთიერთპატივისცემა ადამიანის უფლებების სისტემის. რამდენიმე ჯგუფი შეგვიძლია გამოყოთ, როდესაც გამოწვევებზე ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, ეკონომიკური და სოციალური უფლებები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რაზეც ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ და ვცდილობთ, რომ უფრო და უფრო მეტი ვისაუბროთ ამ მიმართულებით. სუფთა გარემოს უფლება, რომელიც 2022 წელს უფლებად გადაიქცა და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თანასწორობაზე. ერთ-ერთი მთავარი ჩვენი მიზანი არის
ხელი შეუწყოთ იმათს, რომ საქართველოში ყველა ადამიანს შეეძლოს უფლებით ისარგებლოს თანაბრად ცხოვრების მსგავსად. მიუხედავად მათი მოწყვეტილი მდგომარეობისა, მიუხედავად მათი განათლებისა, ფერისა, რასისა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ჩვენ ვცდილობთ რომ ყურადღება გავამახვილოთ. სოფლიო, ასე ვთქვათ, რუკაზე სად არის საქართველო? მნიშვნელოვნად ჩამორჩება ამ მიმართულებით მოწინავე ქვეყნებს? არის მიმართულებები, სადაც შეგვიძლია რომ ძალიან თამამად ვთქვათ, რომ საქართველოს აქვს დიდი წინსვლა, თუმცა არის მიმართულებები, როდესაც ჩვენ ნამდვილად ბევრი სამუშაო აქვს კიდევ დარჩენილი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, გვახსოვდეს საზოგადოება საიდან ვითარდება. ჩვენ ვიყავით საზოგადოება, სადაც ადამიანი როგორც ღირებულება არ იყო სახელმწიფოს ცენტრი. შესაბამისად, ფაქტობრივად ნულიდან მოგვიწია რომ დაგვეწყო მუშაობა და ის თავი ღირებულებითი სისტემები, რაც არის მრავალფეროვნება, თანასწორობა და ურთიერთპატივისცემა და ქართული საზოგადოების, ასე ვთქვათ, საძირკველი იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. გაქრა თითქოს ჩვენი ყოველდღიურობიდან. აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომაც ვსაუბრობთ დღეს ტრადიციები და ადამიანის უფლებები, რომ შევხედოთ ეს კავშირები კარგად დავინახოთ, რომ ადამიანის უფლებები სრულიად განუყოფელი ნაწილია ჩვენი ტრადიციული ღირებულებების. და ანუ ჩვენ დავიწყეთ იმ სუფთაფულციდან 90-იან წლებში და თქვათ შეზღუდვების მქონე პირები, რომელთა არსებობაც კი არ ვიცოდით, რა თქმა უნდა, სისტემისთვის, სამართლებრივი სივრცისთვის სრულიად დაუცველები იყვნენ. ძალიან ბევრი რამეა გასაკეთებელი, არ მინდა ისე იფიქროთ, რომ თქვათ, მოურჩით და დავასრულეთ მუშაობა, მაგრამ პროგრესი არის ძალიან თვალსაჩინო. ასევე სხვადასხვა მოწყვეტილი ჯგუფების მიმართ დამოკიდებულება ნელ-ნელა იცვლება, ადრე რო ვთქვათ, საზოგადოება მზად იყო დისკრიმინაციული მიდგომა ჰქონოდა განსხვავებული ჯგუფების მიმართ, უფრო მეტად შემწმარებლები არიან რელიგიური თავისუფლება, ეთნიკური წარმოშობის მიუხედავად საფუძველზე დისკრიმინაცია და ასე შემდეგ, უფრო მეტად მახასიათებელი იყო საქართველოს ქართული საზოგადოებისთვის, ვთქვათ, დაახლოებით 10-15 წლის წინ, ვიდრე არის ახლა. თუმცა ადამიანის უფლებები არ არის, რომ დავასრულეთ მუშაობა და დავამთავრეთ. ეს არის განგრძობადი პროცესი, რომელზეც ყოველდღიურად უნდა ვიშრომოთ იმისთვის, რომ თვითონმა ჩვენგანმა ისარგებლოს ადამიანის უფლებებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის და დღევანდელი წარმატებული საღამო მინდა გისურვოთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ რუსუდან ტუშური, გაეროს განვითარების ფონდის ადამიანის უფლებები ყველასთვის პროექტის მენეჯერი და ნინო სანადირაძე, თბილისის მუზეუმის გაერთიანების ხელმძღვანელი. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ეთერში.